Ha, misal mertebe gekle batal batara. Ես եկ, ով եմ սախորեցի 5674 ադամյանս, հա, արչենիլի 2826, ակ մապասուեմ սախոմյանս, հա, ակետեպս, այս պակետեպյան, հա, արիս 28 կիլոգրամի, դավսախելու շեգին ձամդենի։ Դավուցի լեպտար պիտխարի տրադարաս 2 կիլոգրամի ցիցիբուրա 2 զեթի լիտրի 2 լիտրի զեթի 1 կիլոգրամի մարելի 100 գրամի չայ და 10 კილოგრამი ფხვი. ამ წუთას ვარ 12 მუშა ხელი. ზოგი ვაფასოებს, ზოგი აწყობს, ასე აპაკოვკებს და გადის. პარალელურად გადის თან საქონელი. ესე იგი, საშუალოდ 10 ხალი გამოდის ამუშავად. 10 ხალი და კაცი ერთად. და დღიური ანაზღაურება როგორია თქვენი? 15 ლარი. ოწმდება ხარისხიც. თუ უვარგისი და რამე შეხვდა, ვეუბნებით უფროს გვიცლის, შაქარი იყო მაგალითად ძველი. ის გამოგვიცვალა ახლა მშრალი შაქარი მოვიდა აგერ. ველი ბათუმის უბანში გავდივარ თავდადებულის ქუჩაზე, აზბეგის ქუჩაზე, ელიქიშვილის ქუჩაზე და ბარათაშვილის ქუჩაზე. ეს დღეს 4 მისამართი გაქვს. ხო, დიახ. და საშუალოდ რამდენს არიგებ? საშუალოდ 70 ბაგეთ დღეში. Да, батоно Давид. Ай ак ам დაწესებულებაში ფასოვდება სოციალური ფენის მოსახლეობისათვის განკუთვნილი ჰუმანიტარული დახმარება. თქვენ უწევთ მონიტორინგს? დიახ, უწევთ მონიტორინგს, ვაკონტროლებთ ხარისხს, ვაკონტროლებთ ვადას და ჩალაგების პროცესს, ანუ რა ხوار დააკლდება, ხوار მეტი ხوار ჩადის, ანუ ყველაფერი რაც როგორც კი არის გათვლილი, ყველაფერი ისე ჩაილაგება და გადაეცემათ მეტ დარიგებს.